დაპირებისამებრ გთავაზობთ ინფორმაციას ხშირ და გავრცელებულ დაავადებებზე და მათ სიმპტომებზე. უყურეთ ვიდეო ახსნას, მიიღეთ მეტი ინფორმაცია და თუ ნახავთ, რომ თქვენს გაქვთ მსგავსი სიმპტომები, მოიწერეთ კომენტარები და დასვით კითხვები. ქოლელითიაზი, ნახველკენჭოვანი დაავადება. ქოლელითიაზი, იგივე ნახველკენჭოვანი დაავადება, არის მდგომარეობა, როდესაც ნაღულის ბუშტში წარმოიქმნება კენჭები, ქვები. ეს კენჭები შეიძლება იყოს სხვადასხვა ზომის, ქვიშის მარცვლიდან გოლფის ბურთამდე და შედგენილობის, ძირითადად ქოლესტერინის, ბილირუბინის ან კალციუმის მარილებისგან შემდგარი. ნაღულის კენჭების წარმოქმნის ზუსტი მიზეზი ბოლომდე ცნობილი არ არის, თუმცა რისკ ფაქტორები კარგად არის შესწავლილი. ნაღულის შემადგენლობის ცვლილება. ქოლესტერინის სიჭარბე. ნაღველში ქოლესტერინის მაღალი კონცენტრაცია ხელს უწყობს ქოლესტერინის კენჭების წარმოქმნას. ბილირუბინის სიჭარბე. ზოგიერთი მდგომარეობა მაგ სისხლის წითელი უჯრედების დაშლის გაძლიერება იწვევს ბილირუბინის დონის მატებას, რაც პიგმენტური კენჭების წარმოქმნის რისკს ზრდის. ნაღულის მარილების ნაკლებობა. ნაღულის მარილები ხელს უწყობს ქოლესტერინის გახსნილ მდგომარეობაში შენარჩუნებას. მათი ნაკლებობა კენჭების წარმოქმნის რისკს ზრდის. ნაღულის ბუშტის მოტორიკის დარღვევა. ნაღულის ბუშტის არასრულყოფილი ან იშვიათი დაცლა იწვევს ნაღულის შესქელებას და კენჭების წარმოქმნის ხელსაყრელ პირობებს ქმნის. სხვა რისკ ფაქტორები. სქესი. ქალებში უფრო ხშირია, განსაკუთრებით ორსულობის, ესტროგენების მიღების ან ჰორმონჩანაცვლებითი თერაპიის დროს. ასაკი. 40 წელს ზემოთ ასაკში რისკი იზრდება. გენეტიკური წინასწარ-განწყობა, ოჯახური ანამნეზი ზრდის რისკს. სიმსუქნე, ჭარბი წონა და მაღალკალორიული, ცხიმიანი საკვების მიღება ზრდის ქოლესტერინის დონეს ნაღველში. წონის სწრაფი კლება. წონის სწრაფმა კლებამ შეიძლება გამოიწვიოს ნაღულის ბუშტის მოტორიკის დარღვევა და ქოლესტერინის დონის მატება ნაღველში. ზოგიერთი დაავადება, შაქრიანი დიაბეტი, კრონის დაავადება, ღვიძლის ციროზი და სხვა. ზოგიერთი მედიკამენტი. ქოლელითიაზი ხშირად უსიმპტომოდ მიმდინარეობს. სიმპტომები ვლინდება, როდესაც კენჭი იწყებს მოძრაობას ან კეტავს ნაღულის სადინარს. ნაღულის ბუშტის კოლიკა, უეცარი, ძლიერი ტკივილი მუცლის ზედა მარჯვენა ნაწილში ან ეპიგასტრიუმში, კუჭის არეში, რომელიც შეიძლება გადაეცემოდეს მარჯვენა ბეჭდში ან ზურგში. ტკივილი, როგორც წესი, გრძელდება რამდენიმე წუთიდან რამდენიმე საათამდე და შეიძლება თან ახლდეს გულისრევა და ღებინება. გულისრევა და ღებინება. შებერილობა და დისკომფორტი მუცელში. ბოყინი. სიმძიმის შეგრძნება ჭამის შემდეგ. ცხელება და შემციuნება, თუ განვითარდა ინფექცია. სიყვითლე, კანისა და თვალის სკლერების გაყვითლება, თუ კენჭი საერთო ნაღულის სადინარს დაახშობს. მკურნალობის ტაქტიკა დამოკიდებულია სიმპტომების არსებობაზე, კენჭების ზომაზე, რაოდენობასა და მდებარეობაზე, ასევე პაციენტის ზოგად მდგომარეობაზე. უსიმპტომო ქოლელითიაზი, ჩვეულებრივ მკურნალობას არ საჭიროებს, თუმცა რეკომენდებულია ცხოვრების წესის შეცვლა, დიეტა, წონის კონტროლი. სიმპტომური ქოლელითიაზი. ქირურგიული მკურნალობა. ლაპარასკოპიული ქოლეცისტექტომია, ოქროს სტანდარტის ნაღულის ბუშტის ამოკვეთა მცირე განაკვეთებით, ლაპარასკოპის სპეციალური ვიდეოკამერის გამოყენებით. ღია ქოლეცისტექტომია, ნაღულის ბუშტის ამოკვეთა ტრადიციული, უფრო დიდი განაკვეთით, იშვიათად გამოიყენება. კონსერვატიული მკურნალობა, არაქირურგიული. მედიკამენტური თერაპია. ურსოდეოქსიქოლის მჟავა, პრეპარატი, რომელიც ხელს უწყობს ქოლესტერინის კენჭების დაშლას. ეფექტურია მხოლოდ მცირე ზომის ქოლესტერინის კენჭების დროს და ხანგრძლივ მიღებას საჭიროებს. ტკივილგამაყუჩებლები. არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო საშუალებები, იბუპროფენი, დიკლოფენაკი, კეტოპროფენი და ასე შემდეგ. სპაზმოლიზური საშუალებები, ნოშპა, ტროტავერინი, ბუსკოპანი და ასე შემდეგ. ექსტრაკორპორალური დარტყმითი ტალღების ლითოტრიფსია, იშვიათად გამოიყენება, კენჭების დაშლა დარტყმითი ტალღების გამოყენებით. სამკურნალო მედიკამენტების და საშუალებების ჩამონათვალი, ზოგადი, დანიშნულების გარეშე. ტკივილგამაყუჩებლები. იბუპროფენი. დიკლოფენაკი. კეტოპროფენი. ნაპროქსენი. პარაცეტამოლი სიფრთხილით, ღვიძლის პრობლემების დროს. სპაზმოლიზური საშუალებები. ტროტავერინი, ნოშპა. ჰიოსცინის ბუთილბრომიდი, ბუსკოპანი. ნაღმდენი საშუალებები, მხოლოდ ექიმის დანიშნულებით. ურსოდეოქსიქოლის მჟავა, ურსოფალკი, ურსოსანი და ასე შემდეგ. დიეტა. შეზღუდეთ ცხიმიანი, შემწვარი ცხარე საკვები.
მიიღეთ მეტი ბოჭკოვანით მდიდარი საკვები, ხილი, ბოსტნეული, მარცვლეული. მიიღეთ საკვები ხშირად და მცირე ულუფებით. ერიდეთ ხანგრძლივ შიმშილს. დალიეთ საკმარისი რაოდენობის სითხე, წყალი. წონის კონტროლი, შეინარჩუნეთ ჯანსაღი წონა. ფიზიკური აქტივობა, რეგულარული ფიზიკური აქტივობა ხელს უწყობს ნაღვლის ბუშტის ნორმალურ ფუნქციონირებას. მოერიდეთ წონის სწრაფ კლებას. რეგულარულად მიმართეთ ექიმს. დასვით თქვენი კითხვები ჯანმრთელობის შესახებ კომენტარებში. ასევე მოგწერეთ კომენტარებში, რომელ დაავადების შესახებ გსურთ მოგიმზადოთ ინფორმაცია. არ დაგავიწყდეთ გამოიწერეთ ჩვენი არხი, რათა შეიტყოთ უფრო მეტი სხვადასხვა გავრცელებულ დაავადებაზე და მათი მკურნალობის შესახებ. გისურვებთ ჯანმრთელობას.